მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი ჩართვის თემატიკა იქნება ეგრეთ წოდებული ასე დავაქმევდი პრინციპში რომ სათავარ გვექნება და გამოიყენეს საუკეთესო ინსტრუმენტები, გამოიყენეს საუკეთესო დეტალიზაცია საკუთარი სისტემებისთვის, გამოიყენეთ საკუთარ სისტემებში როგორც დამკვეთებს ისე ეგეხებათ და როგორც პროფესიონალებს გამოიყენეთ ეს ინსტრუმენტი, რითა შეგვიძლია შექმნათ ის საუკეთესო სისტემები, რასაც ვქვია თანამედროვე წყობაში 21 საუკუნეში დონე, ხარისხი და გარანტია. Ეთქვის წინაშე რეგვი წოდებული ის ბირჟე ნისმის შეკითხვები და ამასობაში შეკითხვები როცა გროვდება ამაზე რა თქმა უნდა უნდა გაეცეს პასუხები რითი წნახავთ არსებულ სისტემებს ცოტა ხარვეზები ქონა პრინციპში ამის დამიხედვით პოსტის დადების შესაბამისობაში ასე ვითხოვდი და ვარქმევდი ეს თქვენ წინაშე არის ეგრეთ წოდებული რასაც ჩვენ რითიც თანამედროვე საერთოდ თანამედროვე დონეზე დასახელი სისტემები მე თუ შემეკითხებით კი ბატონო ამაზე ხარისხიანების პრინციპში არსებობს კი ბატონო რას გამოვლენს 21 საუკუნე, 22 საუკუნეში უფრო საუკეთესო იქნება, მაგრამ ჩვენთვის მისაღები არის ის, რომ 100%-იანი გადამა არის, 100%-იანი გარანტირებული გადამა არის, ნიტ უმეტეს იმიტომ, რომ აი ამ მოდელს კონკრეტულად როტენბერგი 3000-იანი ეს არის 3,76 კილოგრამი, 3,76 კილოგრამი ეს ნიშნავს ის ძალას, რითიც რას იმძლავრითაც იწნახება ეგრეთ წოდებული პრეს ფიტინგი. ეს არის 2.88 კილო, 2.88, 2.89 კილო ნიუტონი. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არის 100%-იანი გადამა ხარისხი. კონკრეტული ამ მოდელის პრინციპში კიდე ის ყველაზე უპირატესობა აი მიმდინარეობს იმაში, რომ ამას არის ეგრეთ წოდებული ფიქსირებადი, ანუ ფიქსირებადი რას ნიშნავს, აი აკვირდებით ხო? ავიღეთ პრინციპში ეგრეთ წოდებული კლაშები, მოვარგეთ ხო, ვინც საქმის ხურში არის, ხვდებით რაზე საუბრობ, აი მოვარგეთ აქ ეგრეთ წოდებული ფიტინგი. მუშა რეჟიმში არის, საწყის ეტაპზე არის, აი ეგრეთ წოდებული ჩართვა ხდება და წნეხავთ, ну, სისტემურად წარმოიდგინეთ პრინციპში, რომ იწნეხება სისტემაა. ხოლო თუ ჩაიქო და ფიქსირებადი აი ამას დაიგონოთ, ხო ხმა? ფიქსირებადი ხია რა, ანუ დაწნეხა ბოლომდე და გაგვიხსნა. ანუ ნიშნავს ის იმას, რომ მივიდა, ეს არის გიდრავლიკური, რაც არ უნდა იყოს პრინციპში, აქ პროცესი მაინც ხდება გიდრავლიკური, დაიწნეხა ფიტინგი ბოლომდე 100%-იანად დაწნეხა, დააფიქსირა და გაგვიხსნა კლაში. აღსანიშნავია არის იმისა, რომ არის უკვე 100%-იანი გარანტირებული გადამა, პრეზიდენტის წოდებული გადამა, ითვლება 23 საუკუნეში. და ძალიან ხშირად მეკითხებია, რა გადამა არის დაშვებული ეგრეთ წოდებული იატა ქვეშ გავყანილობაში, აი ერთადერთი გადამა არის ზუსტად ეს ეგრეთ წოდებული პრეს გადამა, რომელიც თანამედროვე ცხოვრებაში 23 საუკუნეში დიინ ეგ არის ეგრეთ წოდებული ბევრჯერ ნიძახიან სნიპ გააგით ჯანდაბა სნიპს არ ექვემდებარებით, თუმცა იგივე არის მე თუ შემაკითხებოდით ის სნიპიც ექვემდებარა ზუსტად იმ დონეს ხარისხს, რაც ხდება ჩვენს მეზობელ ქვეყანაში. კი ბატონო, ევროპული სტანდარტით ეს არის ერთადერთი გადნომა, რომელიც დაშვებული არის იატა ქვეშ 100%-იანი გარანტირებული. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ პრინციპში სტანდარტულად ეს არის 16 მმ-იანი, 20 მმ-იანი, ეგრეთ წოდებული 26 მმ-იანი, თვითონ ეს საწნეხი არის, აი ეგრეთ წოდებული, აი ეს არის მარკირება ამისი, არის TH26, ანუ TH26 ნიშნავს, რომ სისტემურად ეხედავთ ხო თვითონ ეგრეთ წოდებულ ფასკებს, ეს არის ეგრეთ წოდებული მეტალოპლასტიკატის საწნეხი სისტემა, იმიტომ რომ არსებობს ეს კლაშები, ეგრეთ წოდებული უაბრაზნი, ეს ნიშნავს იმას, რომ არის სისტემებში ეგრეთ წოდებული ვიეგა, ის სხვა ფიტინგებია და იმის საშუალებას იქნება თუ კლეშებს გამოცვლით, ეგრეთ წოდებული აი მას ვიეგა კლეშები. კლეშების გამოცვლის შემთხვევაში იმ სისტემებშიც მშვენივრად მუშაობს. რა შეგვიძლია კიდე თქვათ იმაზე, რომ ეს არის, რა ვიცი, მე შემეკითხები ძალიან მობილური ხო, ჯერ იმიტომ რომ 18 ვოლტიანი ეგრეთ წოდებული, ანუ 220-იანი ქსელიანი არის ერთადერთი ის, რომ ეგრეთ წოდებული ამ ელემენტს ვტენით და ყოფნის რაღაც ერთი დატენობა, თქვენ წარმოიდგინეთ ყოფნის რაღაც 65, 70-მდე, დაჟე 80-მდე, 80 პრეს გადამას. ანუ ჩათვალეთ 80 პრეს გადამა, 150-იანი 200 კვადრატის შემთხვევაში მეტალოპლასტიკატის სისტემის დაწყობაში, სადაც მიმართულება თუ გვექნება საკვებისად ჩათვლით, აი ჩათვალეთ, რომ მთლიანი სისტემა აწყობილი არის ერთი დატენვით. რა თქმა უნდა,
მიღებული არის ყოველთვის პრინციპში ის, რომ ყოველთვის გამზადებული ქონდეს დამატებით ეტაპზე პრინციპში ისეთი სიტუაცია თუ განიხილება ამასობაში, განიხილება კი ბატონო, რატომაც არა, დაგვიშალდა გვაქვს ეგრეთ წოდებული ზაპაში, ანუ ის ალბათობას გამოირიცხება, რომ ყოველთვის უნდა იყოს კომპლექტაციაში მეორე ეგრეთ წოდებული დამხმარე ელემენტი. ჩვენი ორი ხელსაწყოა ჩვენთვის, ეს ჩვენი ოჯახის წევრი არის, ასე ვთქვათ, პრინციპში ჩვენი ჯგუფის წევრი არის, ოჯახის ნავატიეთ, ჩვენი ჯგუფის წევრი არის ჩასახლებული, იმიტომ რომ თავის საქმეს აკეთებს ხუთიანზე. კეთილი და პატიოსანი, აი ასეთ პრინციპში ინსტრუმენტებით ვახორციელებთ იმას, რასაც ვქვია თანამედროვე ცხოვრებაში დონე, ხარისხი, ყოველთვის მოვითხოვთ იმას, ვექმნებარებით იმას, რომ იყოს მიახლოებული იდეალიზმისკენ, კი ამატონ ყველაფერს სუპერ იდეალურად. ამას ვცდილობ სუპერ იდეალურისკენაც ვცდილობ, თქვენ წარმოედგინეთ, მაგრამ მიახლოებული ყოველთვის იქნება ის, რაც ექვემდებარება და რასაც უნდა ექვემდებარებოდეს თანამედროვე ჰიდრავლიკური სისტემები, იქ ხელსაწყოების გარეშე გამორიცხული. წესიერი ხელსაწყოები, ანუ ხარისხიანი ხელსაწყოების ხარჯზე არის დამოკიდებული, თქვენ წარმოედგინეთ, წარმატებული ყველა პროექტის უფრო 99%, იმიტომ რომ უხარისხო ინსტრუმენტის გამოყენებით და მით უმეტეს ფასონების ეგრეთ წოდებული ეკონომ პაკეტის გამოყენების შემთხვევაში უკვე წარუმატებელი არის პროექტი საწყის ეტაპშივე. ამიტომ უნდა იყოს და გათვალისწინებული ის, რომ ხარისხი დონე პირველი მხოლოდ საუკეთესო ინსტრუმენტებით, ხარისხიან ინსტრუმენტებით და ამ შემთხვევაში პრინციპში კი ბატონო შეიძლება არ იყოს მომე პირველი, მაგრამ მე თუ შემეკითხებით, ჩვენი არის ჩვენ საქმეს აკეთებს იდეალურად, 100%-იანი გარანტირებულად, როტენბერგის არის ბევრი განხრები პრინციპში ეგრეთ წოდებული თანამედროვე დონეზე, მით უმეტეს საწრახ სისტემებში უკვე ეს დღითიდღე უმჯობესდება და ამასობაში კი ბატონო კონკურენცია ამ სფეროშიც არის და ყოველთვის მიღებული არის ჯანსაღი კონკურენცია, ყოველთვის მიღებული. კეთილი და პატიოსანი, ნიხილავთ პრინციპში იმას თანამედროვე წყობაში, ანუ გამოყენების სიტუაციასაც პრინციპში განახებთ, რა ხდება, როგორ ხდება თანამედროვე სისტემებში არსებული ინსტრუმენტების გამოყენება, ეგრეთ წოდებული პრესფიდინგების დაწნახვა კონკრეტულად. ძალიან კარგი, რომ ეს ინტერესის გაგიჩნდათ პრინციპში, რომ გვანახეთ, იყოს შემოთავაზება, რომ გვანახეთ, როგორ აწყობს სისტემებს კონკრეტულად, თითოეულ გადამას, გიდავლიკურად. განიხილება, ჩვენ ამის პრინციპში არ გაუბივართ, მით უმეტეს არ გვეშინია, იმიტომ რომ რაც ვიცით იმას არ გავექცევით და მით უმეტეს არ გვეშინია და უფრო დალაგებო 100%-იან ასე ვთქვა პრინციპში მიმართულებას იმას, რასაც ვქვია, რომ ვერაფერს ვერ შეცვლით, იმიტომ რომ ადამიანმა ეს იცის და ცოდნა ის ყოველთვის მიმართულება არის პროფესიონალიზმისკენ, იხილავთ ვრცლად ობიექტებზე, წარმატებულ ობიექტებზე. ჩვენ ხარეს ყოველთვის იქნება არ ჩამიტოროთ ისა ეს რაღაცა პრინციპში ბჭყალებში საბლატაოთ, რაღაცა ვითომ თავს ვიქებთ, მაგრამ ყოველთვის იქნება ჩვენს, ჩვენი მიმართულება ყოველთვის არის იდეალური, სუპერ იდეალური მიმართულება სისტემების შექმნის, რასაც ქვია სუპერ, რასაც ქვია იდეალიზმი. იდეალური იქნება ყოველთვის ის მიმართულება. კეთილი და პატიოსანი, მომავალ შეხვედრამდე, რა ვიცი, მე მგონი არსებული ვიდეოთიც დაწყვეტებით იმას, რომ ჩვენი მიმართულება ყოველთვის იქნება აი მიმართულებით. მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო. მოგესალმებით, მეგობრებო, დღევანდელი, ასე ვთქვათ, ჩართვა პოსტის სათაურს ასე დავარქმევდი. იხილეთ ინსტრუმენტი, ის ინსტრუმენტი, რითი თანამედროვე პრინციპში ასე ვთქვათ, წყობაში უნდა იქონიოს, არ მიწყინოთ არსებულ სფეროში მოღვაწე ადამიანებმა და რა ვიცი, სვანეთ არ გამიგოთ, მაგრამ მიმართულება პრინციპში უნდა ქონდეს ასეთი, რომ თუ კი მოღვაწეობთ და გვიყვარს საკუთარი სფერო, ესე იგი შესაბამისი ის ინვენტარი და ინსტრუმენტიც უნდა გაგვაჩნდეს. რადგანაც ახლა შეკითხვები როცა ისმის ერთჯერ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერ და ასე შემდეგ, ამ შეკითხვებზე მე პირადად პრინციპში უკვე იმადება ის მოთხოვნილება, რომ უნდა გავცე შესაბამისი პასუხები. ბევრჯერ არის ხოლმე პრინციპში აი ასეთი სახის შეკითხების დასმა, ასე ვთქვათ პრინციპში, რანაირად უნდა განსაზღვროს დამკვეთვა ის, თუ ვინ დგას ასე ვთქვათ მის წინაშე. მე ვიტყოდი ას აი ასე ზუსტად იმით, ეს მიმართულება ერთადერთი ის არის, თუ კი ადამიანი მოღვაწეობს. ჩვეულებრივი ლოგიკაა, ხო? ადამიანებო არ მიწყინოთ, კიდევ ეჯერ და ეჯერ ვიმეორებ, არავის აწყინათ არ ვიძახ. მაგრამ ის, რომ 21 საუკუნეში მესმის ხანდახან ძალიან ხშირად, რომ ასე ვთქვათ პიანისტი ჩონგურძეს დაუკრავს, ეს გასაგებია, კი, მეტითება სწორია, მაგრამ ამასობაში ვარ 12, 14, 15 და ასე შემდეგ წლის გამოცდილების, მაგრამ ჭყალებში უნდა თქვა, მიჩვეულებრივ ვარ მაინც კაბელებით, ასე ვთქვათ პრინციპში სათენის თლას. მიუღებელია. თქვენთვის კიდე დამკვეთების ის, მე ამას ვიტყოდი, რომ აი ამას უნდა მიაქციეთ ყურადღება და ამით განსაზღვრა თქვენ იმას, პრინციპში ვინ ეყოფება თქვენს წინ. ამითაც იქნებით თქვენ დაზგოვული. არ ვიზახი მე ესე კიდე ჭყალებში ავიღებდი კიდე და სვანერად არ გამიგოთ. საბლატოა, კარაფერი არ არის. ეს ჭყალებში ავიღეთ მე ამას, ეს არის ჩვეულებრივი მომენტი, ჩვეულებრივი სიტუაცია იმისი,
Instrument ist garisch, ist Harisken Samusha, Schesuleba, Amoris Hulle. Nein, schon die Tanam Zauria ist, nein, Jerseti, ist ein Ego, sei es die Sachis, ist Romanes in Schleba, Anuara da Erdkuschichala Gebule, Anus Organizer Quian, Organizer ist alles, ja, gut, der Beto, Sektion, Anu, Erti Sektion, Fixireba, ja, Erdkirsch, Prinzusche, Ada Rebis, Sascha Leba, Zmezeleba, da, Amasoba, Schemizle, Medawa, Pixiro, da ist eine zu der Bulli Kasseta, ja. Ეს არის ფიქსირებადი კასეტა, არის ყოველთვის მობილური, შენერი არის, იმიტომ რომ გვაქვს ყოველთვის თანხლებით და ის ყოველთვის რაც გჭირდება სამუშაო შესრულების შესაბამისად გვაქვს თან. ეს სამაზე მეგონი უკეთესი არაფერი არ გვექნება. ეს ეგრეთ წოდებული მეორე, ეს პირველი ეგრეთ წოდებული არა. Первая секция инструментов, которые у нас есть, шалагебули, это сантехникуры, ну, сантехникуры, мимартулы, без, я конкретно так чему говорю, мара, если у нас есть, в принципе, я если что, мало не бывает, у нас есть эти прематуры, если винцарис, сак, мы скучим на тематика, что у нас есть, если срались, прематуры, я говорю, это более фиксаторы, да, мы Kurice bi se grezo de boli, trešotke jame bi, ano trešotka homis trana, trešotka kvi amas, esi su na igoda, una ikoni u sadam jarma, radgana, cez kolik stari sačiro, i minume tarše, da im samo šao še suli baši, raz kolik ju rad bit se ju saj mini, esi ču eneri mogu ne bari, sanu, hedna tkova i gana tebis procesi, imi to robijek za im kopje bi, ari si sadra una, sadra mogi cev za, ne rogura mogi cev, sami si se saj se ti obilori gana sadan, Трешотки, негде цуде боли, насадки, анези са уцеле белия, в принципе, шуна икони от, негде цуде боли, ну, шестигранные, ки мапати, друсули, ханахан, гаомихте, рак на мичу, олигар, ай, коллекторы без, коллекторы без, ара, коллекторы без, ай, негде цуде боли, хедал то, ай, сари са фиксире бады, специально реомлитас, шевдюарт коллекторши, да, учерти се, хару, ай, сори, оризума гуак, серти, меоре, си са уцеле белия, шу, икони от, арсеналш, Ай, тундац, херцац, ко металлобасикат из Милебис, систему редакселова, шест ауцилебели арис. Амис гареше, в принципе, арсебули процесы, и сис гамурит схули, ами то регрит содебули им пасказы, мохсна, диаметра без дамих едует, и серо критикула дар мохсна с пасказы, сарис ауцилебели, ами то муна егоз, харис хияне, регрит содебули пасказ, мохснели, металлобасикат из Милебис, твис. Ese es gasagebia, ну, атверкеби, регрит содебули, фиксаторы, ес гасагебия, дана, Дрекади ати оркахо, имиторо ханахам гуице всисет ситуација ше, а ситуација принцип ше ари алше шесува, сада чуле бреви ге цуде боле набори сати оркеби, туе ше хвата, амито ма еси са усиле бели арис. Организери из арис, олис принцип ше, чемпис мире боле, имиторо, ай вакуи дебит хо, ай алце е, алце е да, ай укатравата, ай дава пиксире хо, ай да пиксире боле, алце уле арис касета, да вакуи дебит, ай меори секцијас, меори секцијас ше гуал. Ես ես մկոնամ են անախի, նա չոն է բետք են թյստով, ես արիս պերին պրինցր շի ուգ է հոլո գամոսնա, ինգեց ուդեպ ուլի ամաս մեղ ուզախի այը, ծոտաշորսունը գավիտ է, համապատիկեց, այը, հետատքով, համաս ուզախի մեր պրինցր շի չեն երեմոգոնե բարաց արիս տանամետրոյ սանտեխնիկաշի, ես արիս կանիպեքսի արիս ուտա գերմանուլի բրենդի, այը կանիպեքսիս եգեց ուդեպ ես արիս բոլո մոդելի, անուխ Gamusla, amitom arsenalshi esis aris, esis una ikhos. Imito ro es aris printsipshi autsilebeli, samaria jora ar gamigot. Megobrebo kide veje da je svana yerat. Vakvirdebit kide kho, ai metaloplastikatis egre tsodebuli fiksirebadi, fiksirebadi ai nishnas printsipshi ai treshotkis garashe, hop da moichra. Mitumete shekerel polietilenis da metaloplastikatis milebisvis es aris autsilebeli, shveniere. Меоре на боше јато, јато стан дуплеше, гето тој боле е. Медала баси каде сачалит, шемдек, моди сајт со баше, таучи де бахолне, патара. А јас се ти принцип ше, со организер ше, ауцили брату на конде, се ми торо, арис пиксире бади, сахрахни си, ано пиксире бади, ништа ос. Нај, се диаметри би знаме ходи, принцип ше, го изли јаган сан згучен да, утрон би знаме ходи, ај, книбек си спојна за патара, гето тој боле, ај. Ես արիս ամասուզախի պրինցեպշի շույլի-շույլի խո, իստույի գոյս, ասի տուկատ մեգուբարի ուգ է, ապա, ես արիս այի պատարը, սուսում պատարը, պիկսիր է բատ է, ավությիլ է բելի է, մեգուրը հարավիցի, մեգուրը Սիամոն է միստ ոպասիցա, պրինցրշի ռոցա ադամի աջիր արսեպիտի իսրումետի, խերշի ուջիրավոզ ամի իսրումետիտ, պրինցրշի ասրում սամուշավոս, այս ուկե իսա մոսածոնի դա, դամկերպիս պրինցրշի խուարիս Ավադի դեպեխան էրդից ուտիտ, նախիտ, այյ,
Այս դակույդետ, նախի, այս մոնակ զուստատ այս պխետավոտքով, ակույդեպետքով, այս արիս իմյուստիս պրինցիպջ գանքունթենլիրով, այս արիս խորմի արեյալի դավուշտ այս կաբիս արեյալշ, այն մարդու կաբիս արեյալշի առամ Մագրամ շեսույս պրոցեսի պրինցիպշի ամի սաշվալեպած գվազլեպս արսեպուլի գլուչի, որ դավապիքսիրոտ, Մագրամ մեր է, անու ուծխետ ռեջեմշի, ավում խելիսացավիս գարեշը ատրիալոտ, միղթիտքով, ինձ պրինցիպշի սակմիս խ Ուկացրաված գիտև է ժետայև ժէ, նաբորևշի, ուղելա զոմիս ունակոնեսմ, դա ուիքոնի ոտ պրինցիպշի, դա այս ես այուցիլ է բելի առատգան, ամիս գարեշ է, սանտեխնիկուրի սամուշավեպ է շեսուլ է բամուրից Հիկսիրեմ բատի, դա շեմնեք պրինցիմշ է այմ տուչեպսը դավակրդի թեղա, ամ տուչեպսը գետ ուգակ սերգեցոտեպուլի սիլիկոնիս նաստավկեբի արիս է, ուգտ տեպակ, դա եգրեցոտեպուլի, զույրատգիրեպուլի, պորնի թորա, դա միտում է Արազիանևս եմ թավար ես ախով, այակ ագիր դեպետ, խով էրտի խելիս, մուշահամիտ էրտի խելիս, պիկսիրեմիտ խտեմա ուելա պերի։ Կանչ է բիրատքման ունդ այսիս այուցիլ է բիլի է միտորով խանախան պրիցիվշի գույցևսի Համգանգոպիլեպաշի պրինցիմշի ուակ ուտեպիտ խում, ուակ սուկ է ագերակ ես մինի կոմպրեսորի, ծմայվիստույս ես սավուցիլ է բելի, պրինցիմշ սապարտույ բելի ավուզիս մոխմարեն բաշի, ուակ սախրախնիս էմբի, պանարի, տավզիկասակետ Արսեպուլի պնիցրշի ես անտիսեպտիկ ես ես այուցիլեպելի է միտորով, դազիան է բիշեն տխովաշի խտեպա ուելապելի խով, նիխա առավինարա դազգիվոր ինգրի ամպրիցրշի առասա միզիվոր դազիան է բաքոնես, առամ խելությունավիքունիա Հապերսիշ եմ իզլակի դի ավուսնատքի դիրով, պրոպիրուլի մի մարդուլ է բա չու են ասիտկատ էլեկտրովա, առա ման համամս ուվաշի պրինցիպշի չու են վապասել, չու են սակութար մողացեղովաս, սակութար սակմիանովաս, իսե Պրինցպեշ է պոպիրուլի մարդուլ է բատու գաղաչնի ադամիաս, դա ունա գաղաչնի սամասովաշ, ինդում էտ է սարսեպուլի սակմիանովաշի մինց արիս զակայեբուլ է, պրինցպեշի դա ունայի ու զակայեբուլ է, ասիտի իստրումենտիտ, Հիմիտորով սվանայերը գամուրիցվուլի է, ուբրալուտ գամուրիցվուլի է, խարիսկյան ինստրումենտից գարեշ է, ադամի ամա շեքմն առաս սամուշա ույս է, որով իս ասետուկատ պրինցիրշի մոցացոնիցիկոս, Սաշվալեպիս առապերի արմոգ գյուվա, ես արիս այուցիլ է բելի, էրեցոտ է բուլի, պտկալտուշեմբի, միղթե բիտքով էրեցոտ է բուլի ստոպորնի կործոյպիս կասացելի, այս արիս պիկսացի է մի մագիստույս, Ներդի ես մեոր է դրեկատի ես ես այուցիլ է բելի է, հով ագրդեպետ իս մեոր է որգանայզը իշտկոնը դա ես ես այուցիլ է բելի է, հակիմ տրով դրեկատիս սաշոլ է բա գուակշու են, իսհետ արի աշի շեցլոմիս, սատաց իչ որ է պինցետի գույցևս խանդախան էլեկտրովոս հեմեմբիս շեմտխովաշի, այս իկրմիսի ուղլատ չացոտոմ այսի տարիանշի, սանաց ուբրալոտ պրինցիվշի վերմիցուտեպիտա, այմ
ჩალაგებული ეს ორგანიზერში ისეთ თანამიდევრობით რომ ოლდსკუნის მობილური და ობიექტზე მისმის შემთხვევაში ასე ვთქვათ არც ძებნა მოგვიწიოს და არაფერი. აი ესეთი სახე პრინციპში ახლა დღეს ისე გავხსენე ამ სუბაში რომ მომეც აი ესეთი მაპატიეთა ჩართულობის მხრიდან და ის არ მე კარგი უნდა რაღაცა ჩალაგებული მაქვს ლამაზად და გამზადებული ასე ვთქვათ პრინციპში ეფერისთვის პოსტისთვის მაპატიეთა აი ზუსტად ასე არის ყოველთვის განლაგებული ქაოსურად არასდროს არ აგვაქვს ეს ჩემი ჯამაციცია და დავითებმა და ძალიან კარგად იციან და გააზრებულიც აქვს პრინციპში და ყოველთვის სამუშაოს მერე ინსტრუმენტები უნდა იყოს მოწესრიგებული ესე ჩალაგებული აი იხსნება ეს ინსტრუმენტები რაც პირველ თვალებში ხდება ეს არის ხელთათვანები ზუსტად ამის მეშვეობით უნდა გაუფრთხილდეთ და არის აუცილებელი პრინციპში რომ საკუთარი ხელები უნდა გაუფრთხილდეთ ჯერემი ტომპრინციპში რომ ამით ჩვენ ვასრულებთ იმ სამუშაოს რაც გვაძლევს ასე ვთქვათ სიამოვნებას და ამით ვარსებობთ ამიტომ ხელები ჩვენი მამოძრავებელი ძალაა ამიტომ ლოგიკურისაა პრინციპში რომ ხელებს გაუფრთხილდეთ აი ხელთათვანები რაც ამოგვიდის პირველ მიყვეთ ახლა თანამიდროულად აი ეგრეთ წოდებული პრინციპში არა ეგრეთ წოდებული სკრიპტერი იცით ხო ვისა საქმის ყოში რას ნიშნავს ეს რას ნიშნავს ეს და ეს არის კაბელის სათლელი ხელში მობილური ეს არის ანუ მაქსიმალური დიამეტრი 6 კვადრატი ანუ 6 მმ ან კვეთავს პრინციპში კაბელს თლის ერთი დაჭერა ერთი გათვლა ამას ქვია ეგრეთ წოდებული სტრიპერი ეს აუცილებელი ატრიბუტიკაში ელექტრომაში კონდეს ერთი ეგრეთ წოდებული არა ეს არის მულტიმეტრი ანუ მულტიმეტრი ამასობაში ამას აქვს მშვენიერი არის line t ანუ მოდიფიკაციაში ძაბვის ანუ კედელში გაწყვეტილი პრინციპში იმპულსის საშუალებით აღმოჩენის საშუალება უნდა არის გაქვს ტესტირების საშუალებაც აქვს პრაზონ ეგრეთ წოდებული პრაზონკის ანუ ტესტირების კაბელის მთლიანობის საშუალებაც აქვს მშვენიერი ხო აკვირდებით ხო ესეც აუცილებელი არის აი ეს ყველაზე კარგად პრინციპში რაც მომწონს და რაც მოხდება ხოლმე ხელში აი ეს ეგრეთ წოდებული სახარხნესის ნაბორე ამას უძახებ მე როგორც ბავშვობაში ქონათ გასულოთ აი ფიქსაციას გამოვარდა შვენერი არის ნასადკები სხვადასხვანაირი სხვადასხვა ზომების უკვე გვაქვს ხელთ ერთ სივრცეში შემდეგ აი შემოწეული არის ეგრეთ წოდებული ეს თავაკი გვჭირდება პატარა მონაკვეთებზე მუშაობა გვაქვს აი ამ თავაკის საშუალებით გვინდა გამოწევა აი გამოწევეთ ეს პრინციპში ფიქსირებადია ხო ერთი ხელის მეშვეობით დაკვირდებით ხო მეგობრებო ას ძალის გარეშე ყოველგვარი დატანების ძალაში გვაქვს აი მობილური ერთი შეგვიძლია პრინციპში ამ ერთი სახარხნესით ეგრეთ წოდებული ელექტროფარეხი ელექტროგამანაწებელი ფარეხი საწყობა ჯიბეში ჩადებული ყველა თანამედროულად პრინციპში არის მოყოლებული ჩვენი გერმანული არის კი ბატონო ძვირადღირებული სიამოვნება მაგრამ თავის საკეთებს ფიქრიანზე დანა რა თქმა უნდა დანა აუცილებლად უნდა იყოს ელექტროგამანაწებელი ელექტრო ორგანიზერში ეგრეთ წოდებული კაბელის საჭრელი მეგობრებო არა კარგი უნდათ არც კუსაჭკა არაფერი იმინა ის უშუალოდ იმინა არა მაპატიეთ უშუალოდ კაბელის საჭრელი კაბელს უნდა ჭრიდეს არ უნდა თლიდეს უნდა ჭრიდეს ხარის ღიანად აი არსებული ხელსაწყო არამისთვის აუცილებელია ეგრეთ წოდებული ნშვი ვისაა საქმის ყურში ელექტრიკებს ეხებათ პროფილური მიმართულებაში თუ კი ხმარობთ ხო კარგი თუ არა და უნდა გამოიყენოთ აუცილებლად დაბოლოებას ეს არის მოთხოვნილება და სტანდარტებს ყოველთვის უნდა ვაკმაყოფილებდეთ და ამის დამეხედვით ჩვენ უნდა ვიმოძრაოთ და ვიმოქმედოთ ხოლმე და მხოლოდ ეს არის ეგრეთ წოდებული ნშვი აი უყურებთ ხო ნშვი კლემების საწნეხი ეს არის დაბოლოებებზე კაბელის ეგრეთ წოდებული მრავალწერიანი კაბელის შემთხვევაში უნდა მოხდეს დაბოლოება აი მოსკვე ზუსტად ის რაც ახორციელებს ეს არსებული ინსტრუმენტი ნშვი ეგრეთ წოდებული ნაკანიშნიკების დაბოლოება უკაცრავად დაბოლოებების საწნეხი აკვირდებით ხო ფიქსირებადი ანუ მივიდა დაწნეხა უკვე ვიცით პრინციპში რომ ის არის დაწნეხი ეს არის აუცილებელი ესეც გვაქვს ეგრეთ წოდებული ისტრეპერი იყო კაბელის სათვლელი ესეც კაბელის სათვლელია მაგრამ ყოველთვის არ გვაქვს ჩვენი მისაშუალება აი ნახეთ ახლა განვიხილოთ სიტუაცია გვაქვს პირაპირი მიმართულება უკაცრავად გაჩვენეთ ახლა აი დაუშვათ აი მარიალში აი ეკიდან წარმოვიდგინოთ გამოსული არის კაბელი აი ამით ამ სტრიპერით პრინციპში ყოველთვის ამას ანუ ვერანაირად ვერ მიუდგებით ხო აი გამოსულ კაბელზე ხვდებით ხო რასაც გულისხმობა ამით პრინციპში აი ხელით და გამოსულ ეგრეთ წოდებულ წვერებზე შეიძლება დავამუშავოთ მაგრამ აი ეს ეს შემთხვევაში რო არის პირდაპირ გამოსული არის შვენიერი აი ეს იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს იმის საშუალება რომ პირდაპირ ანუ პირდაპირ ჩავიდეთ აი ხედავთ ხო აკვირდებით პირდაპირ ჩავიდეთ და პირდაპირ გაითვალოს აი აკვირდებით ხო აი თულჩებს პირდაპირ თლის პირდაპირ მოსვლით თლის შვენიერი
ეს ის უნდა იყოს ატრიბუტიკაში. ნაეგრე წოდებული უკვე კუსაჩკები ესეც ასე ვთქვათ უხეში საჭრის ჭრის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ესეც აუცილებელია და გვექ არსენალში ესეც გვაქვს. კუსაჩკები, კუსასათლელი უკაცრავად კუსაჩკები ესეც აუცილებელია. ერთი, ეგრე წოდებული კაბელის ესეც შენიერი ინსტრუმენტია. კაბელის, ანუ აგვიდებით ხო, ამის მიმართულება არის, აი ვაკეთებთ ხო ამ პატარა დანაზე, ნახეთ, გამოდინოთ ხა ერთუთით. აი ეს პატარა დანა, აი ხედავთ ხო, აი ქვემოთ აი გამოსული პატარა დანაზე. ნახეთ, ესეთი ფიქსირდება კაბელზე, ასეთი ტრიალის შემთხვევაში ითლება. ორგვარი დანის ერთი გასმა, ერთი დატრიალება კაბელის გათლა. ესეც არსებულ არსენალში აუცილებელია. ვიურტის აკვირდებით ხო? არ გვაქვს რაღაცა ეს გლეხური ინსტრუმენტი მაპატიეთ, არ მიწკინოთ. გლეხური ეს რაღაცა ტერმინოლოგია სხვანაირად არ გამიგოთ, მაგრამ ინსტრუმენტი უნდა იყოს ინსტრუმენტი. ეგრეთ წოდებული ის არის ჩულებრივი გასახსნელი, აი იგივე არის პრინციპში, მაგრამ ეს არის უკვე ფიქსირებადი, ანუ უკან ბრუნების საშუალებით, ხო? ამის საშუალებას ყოველთვის გვაქვს, ეგრეთ წოდებული სტოპორნე, ანუ კორცოების გასაწევა და საფიქსირებლად ესეც აუცილებელია. მეორე, ყოველთვის უნდა ვიქონიოთ არსენალში, არა მარტო ერთზე დაჯერებული არ უნდა იყოთ, იგივენაირად ესეც არის. აი კაბელის სათლელი, საჭრელი არის, ანუ მიხვდებით ხო? კაბელზე შემოვადეთ, გავჭერით, გავხსენით. ესეც აუცილებელია. ეგრეთ წოდებული ტყელტუშა. ამის გარეშე საათ ამორიცხულია. ეგრეთ წოდებული კიდე სტრიპერი, ხედავთ ხო? პრინციპში აი ჩალაგებული ქაოსურად არა გვაქვს პრინციპში და ეს ყოველთვის არის აი ესე ჩალაგებული. მეორე სტრიპერი, იმიტომ რომ ყველაფერი ხდება ობიექტზე, ამიტომ უნდა ვიქონიოთ დამხმარე ელემენტები. აი ეგრეთ წოდებული ესეც შენელი არის და ქირურგიული მიმართულებასაც როგორ უყენებთ, როგორ მოწოთ მეგობრებო. ქირურგიული ჩვეულებრივი ეს არა პროფილური მიმართულება, ეს არის ქირურგიული ინსტრუმენტი, მაგრამ ამას მარო დაუშვა რაღაც სიღრმისეულად რაღაცა რო ჩაგვივარდეს. აი შენელი არის და დაფიქსირებადი არის, ანუ პრინციპში დავიჭერეთ რაღაცა პრაკლატკა რაღაცა ჩაგვივარდა ამ პატარა ეგრეთ წოდებული სახრახნისი, ამოვიღეთ შენელი არის იზოლენტები, ახლა რა თქმა უნდა ელექტროობაში პრინციპში არის იზოლენტი არა აქვს, რავის მეგონი და სხვადასხვა ფერის მეგონი, ხა ამის ახსნა გამარტებას მეგონი არ უნდა შედებოდეთ ხო პროფილურ ელექტრიკებს, იმიტომ რომ მწვანე რისი არის, წითელი ფერი რომელიც უნდა დაეხოს, დაეხოს მწვანე ზოლებიდან რას უნდა დაეხოს, წითელი დამატებითი და ლურჯი რას უნდა დაეხოს, მეგონი ამის ახსნა გამარტება არ უნდა შედებოდეთ. შემოტრიალდეთ ეხლა და ვიღოთ აგერ უკაცრავად მეორე განყოფილებაში უკაცრავად გადმოვიღეთ აი ამ ორგანიზერს. ორგანიზერში შენიერი არის, მობილურია, რა საორია პრინციპში ყოველს ორგანიზერები უნდა იყოს მობილური. გამოვიღე და შიგს თავზე გასაკეთებელი ეგრეთ წოდებული ფანარის ელემენტები, ეგრეთ წოდებული დანის გამოსაცვლელი საწვლელი ნასადკები, ეგრეთ წოდებული თავაკები, ესეც აუცილებელია. ფიქსირებადი მარკირება, ანუ მარკირება ელექტრო გამანაწილებელ ფარაგზე, ესეც აუცილებელია. ფიქსირებადი მარკირები აუცილებლად არ საჭირო პრინციპში, რომ დამკვეთს წარწერაც კონდეს და საკუთარი ეს თეთრი ფერის, ყვითელი ფერის მარკირება, შავი ფერის. და ეს არის შენიერი ინსტრუმენტი მეგობრებო, ეს არის ეგრეთ წოდებული პრინციპში ეს უნივერსალური სათრელი, ანუ უნივერსალური კაბელების სათრელი, აკვირდებით ხო, ეს სხვადასხვა დიამეტრების არის, მაგრამ ამის უპირატესობა ზუსტად ამაშია წელარაცვა ჩვენე ხო, აი კედლიდან გამოსულის პატარა მონაკვეთი რომ სკონდეს რაღაც სანტიმეტრი, სანტიმეტნახევრიანი, აი ზუსტად ამის საშუალებებით ჩვენ გვაქვს ამის საშუალება, რომ აი ფიქსირება მოხდეს, ხედავთ ხო, აკვირდებით ხო, მოხდეს ფიქსირება და გაითალოს კაბელი. გაითალოს კაბელი და დაფიქსირდეს. აკვირდებით ხო, ერთი ხელით ყველაფერს ვახორციელებ, ანუ პრინციპში დახმარე ხელი საჭირდება. ეს ასე, ეს ორგანიზერი. ახლა მულტიმეტრი ის რაც ავიღე ეგრეთ წოდებული, ეს არის უკაცრავად მეგობრებო, გავაგრძელოთ, ანუ გავჩერდით ორგანიზერზე, ანუ ელექტროხელსაწყოების, რა თქმა უნდა პრინციპში ეს მულტიმეტრი მეორე განყოფილებაში ამოღებული მულტიმეტრი, ახლა ელექტროჩემოდანში პრინციპში ეს გამორიცხულია ორგანიზ ადამიანს, ეს ამის მულტიმეტრის გარეშე მეგონი ელექტრო სამუშაოების ჩატარება, ეს რაღაც აბსურდული არის. ეს საუცილებელი ატრიბუტიკა არის, ეს მშვენიერი ეგრეთ წოდებული მაღაზაბიანი და არა მარტო მაღალძაბიანის საშუალების, ეს არის ეგრეთ წოდებული ესეს გერმანული ბრენდის ეგრეთ წოდებული ნაბორი არის ატიორკების, ანუ მაღალძაბის შემთხვევაში შეგვიძლია თავისუფლად ვიმუშაოთ, ანუ დენის გადასვლის გარეშე. დენის ატყვის საშუალება და სტანდარტები მეგობრები, ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება, მეგონი ამის გარეშე არაფერი არ არსებობს.
ეგრეთ წოდებული სახახნის ნაბორები, იმიტომ რომ გამანაძე ელექტროგამანაძებელი ფარახების საწყობაა ამ ხელსაწყოების გარეშე გამორიცხულია. ეგრეთ წოდებული პრეჟებს უძახია, ანუ სტიაშკები, ეს საუცილებელია უნდა ვიქონიოთ. ეგრეთ წოდებული ზუსტი წერის დანების ნაბორს დავარქმევდი მე ამას თავის ყველანაირი ასე ვთქვათ ღრმა შესვის არეალის საშუალების დანების ნაბორით, ეს საუცილებელია. ვიცეს ხომ ხანდახან ისეთი რაღაცა უხეშეს გადაჭალა არა მარტო პრინციპში და ესეთი მაკრატელის ეს ნაბორში ეს საუცილებელია. გამოდი ვარ თავზე გასაკეთებელი ფანარე, ანუ ყველაფერი ხდება ხო ამ ადამიანის პრინციპში, არა არაფრისგან დაზგვეული, იმიტომ რომ რაც არ უნდა მოხდეს, როგორც არ უნდა მოხდეს, წავიდა დნ გავიკეთეთ თავზე, ვაკვირდებით ხო შენი არის არაფერი სამუშაო შეფერხება არ მიხდება, იმიტომ რომ თავზე გვიკეთეა ხელების გარეშე, ხელები დაკავებული არა გვაქვს. აუცილებელია სხვადასხვა ასე ვთქვათ პრინციპში აქვს მიმართულება, ანუ ერთი ეს ციმციმა და მეორე ანუ ფიქსირებადი შეგვიძლია პრინციპში ეს დიდ მანძილებზე ვიხმაროთ არსებული ფანარი მშვენიერი არის. მეგონი ბოლოს კიდეს დამავიწყა იატოს არსებული ფანარი არის ესეც იატოსი, ანუ მშვენიერი არის და მეგონი ბოლოს როდეს გამოცვალე ეგრეწოდებული ელემენტები აღარც მახსოვს, ანუ ძალიან საკმარისად პრინციპში ხანგრძლივად ყოფნის. პატარა ატიორგის ეგრეთ წოდებული თავისი ნასადგებით ეს საუცილებელია, იმიტომ რომ ყოველი სარვაკი იმის საშუალება, რომ დიდი ანუ მასშტაბურად ვიმოძრაო და ზოგჯერ ისეთი არეალი არის, რომ იმ პრინციპში დაუშვათ აი უკანა მხრიდან მიდგომის დროს პრინციპში ესეთ პატარა ატიორგის ნაბოლები ეს საუცილებელია. დიდი დიამეტრის ანუ ბაშოვა სიჩენია პატარა კაბელი საჭრელი ნაჩვენები იყო, ესეც ასე ვთქვათ პრინციპში უკვე 6-დან 10, 12, 14 მმ-ის კაბელები საჭრელი, ესეც აუცილებელი უნდა ვიქონიოთ. ეგრეთ წოდებული ბრტყელი, ბრტყელტუჩა ამას უძახი, მე პრინციპში ბრტყელტუჩას ხო ვის არის, აი ფოკუსირებას გავაკეთებ და უნდა მიხვდეთ ხო ის ვის არის, ეს არის ეგრეთ წოდებული კაბელის ზედა არეალის საჭრელი, ესეც აუცილებელია მეგობრებო. ანუ რა ვიცი, მობილური ადამიანი პრინციპში როცა არის და საკუთარ სფეროში ასე ვთქვათ არსებობს, მე მგონი ყოველი ერთი წუთი, ყოველი ორი წუთი დანაკლისი ეს არის სამუშაოს და პრინციპში უარყოფითად ასახული მომენტი ხო, ამიტომ აი ეს ხელსაწყოების გარეშე და მე წინ თუ გვინდა სამუშაო წავიციოთ, მე მგონი არსებული ინსტრუმენტების გარეშე წინ საქმის ვერანაირად ვერ წავიწევთ. ეგრეთ წოდებული ფიქსირებადი ესეც არის იზოლირებული ფიქსირებადი, რაც ქვია იზოლირებული სხვადასხვა დიამეტრის სხვადასხვა არეალში ვიწევს ხოლმე პრინციპში და სტანდარტული არის სხვადასხვის, ეს არის სახახნის ნაბორები, ანუ 8 სტანდარტული 8 10 12-იანი ვიწევს ხოლმე დაუშვა სიღრმისეულად შესვლა არეალში. აი მაგალითად მაგალიწნების ეგრეთ წოდებული რელეების დარეგულირება, წნების დარეგულირება არის მშვენიერი, აი ესაც 5 ვაკვირდებით ხო მეგობრებო, რა ვიცი, კიდევ ერთხელ გავემეორებ იმას, რომ არ მიგონოთ სვანერად არ მიწყინოთ არსებული ინსტრუმენტის გარეშე, ანუ სამუშაო შესრულება ხარისხიანად მე თუ შემეკითხებით არ მიწყინოთ კიდევ ერთხელ, რა ვიცი, ერთი ერთხელ გავემეორე მეგონი არ მიწყინოთ, მაგრამ ამასობაში რატო უნდა მიწყინოთ, იმ აღსაწყენი არაფერი არაა, იმიტომ რომ პროფილული მიმართულება ხარისხიან ინსტრუმენტის გარეშე ეს არის აქსიომა, ხარისხიან ინსტრუმენტი უნდა იქონიოთ, ხარისხიან ინსტრუმენტის ქონება დამკვირვებლისთვის პრინციპში მიღებული იქნება და ყოველს გეცოდინებათ ვინ დგას თქვენ წინაშე, რა სამუშაოები უნდა ჩაატაროს და რა დონის სამუშაო იქნება ჩატარებულები. აი მისა მიხედვით პრინციპში თქვენ შეგიძლიათ 100%-იანი მიმართულება დაიჭიროთ, რა დონის სამუშაოებს მიიღებთ. ეხლა ეს ამ ასე თქვა პრინციპში აცეკის მონაწილეობა ჩავატარეთ, ეხლა ეს პრინციპში ეს მეორეც ეს ის ჩვენი თანამგზავრია ყოველს და იმყოფება ჩვენთან, ანუ ეგრეთ წოდებული გასავალს ასე დავდებ რომ კარგად დავინახოთ სახახნისების ეგრეთ წოდებული ეს ეს ნაბორი, ანუ შეგავიოთ ეს არის ფიქსირებადი 18 ვოლტიანი, ანუ მეგონი ამ ერთი შეგავიოთ შეგვიძლია თიანი სისტემა ავაწყოთ ნასადგები ეგრეთ წოდებული HTP ნასადგებით, ბრტყელი ნასადგებით, მაგნიტური ანუ მაღალი ფიქსაციით, ეს ის აუცილებელი არის. შემდეგ დამტენი, ეს აუცილებელი არის რა თქმა უნდა და დამტენის გარეშე ეს ნაბორების სვერლოები და ყველაზე მშვენიერ რაც მე მომწონს პრინციპში აი ელექტროფარეხების საწყობის შემთხვევაში არის აი ეს ეგრეთ წოდებული, რა ვიცი, მე თუ შემეკითხებით ამას დავარქმევდი მე ელექტრიკი, რა ვიცი, ხელების გარეშე, იმიტომ რომ აი ხედავთო რა არის
რა პრინციპითა დავაწებით თავისით ხრფა თავისით ხახნის ანუ რამდენ დროის ფაქტორის მიხედვით ანუ პრინციპში უბრალო ვატიორგეთ სახახნის უკაცრავად აწყობილი და აწყობილი აი ამ ხელსაც წუთი ანუ ხვდებით ხო რამდენად წინსაც სამუშაო ან დავაწებით აუჭიროთ მოუხსენით ეს არის ფიქსი ესეც ფიქსირებადი არის ანუ პრინციპში წინ უკან სიჩქარეების ცვალებადობა საკვირდებით ხო აქს ძალიან დამიხედეთ აი ამას ვატრიალებთ და როგორც გინდა ეს ვარეგულირებთ ანუ პირველ სიჩქარეზე ეს ნიშნავს იმას პრინციპში რომ მოწყეთა არ მოხდება ესეც ჩვენიერი არის ანუ ლაბოში კიდე გვაქვს ეგრეთ წოდებული პირამიდის ესეც აუცილებელი არის სხვადასხვა დიამეტრის ანუ უნივერსალური წვალების გარეშე ეს ჩათვალეთ პრინციპში რომ გვაქვს 30 წალი სვერლო ერთ ნაბორში ხარისხიანები არ გეგონოთ რაღაცა სათამაშოები ეს არის უშუალოდ ამაში პრინციპში ეკონომიას არ ვაკეთებთ ჩვენ და არ ზოგავთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი არსი, ჩვენი მოღვაწეობის არსი ზუსტად ამაში მდგომარეობს. გამიმდინარეობს. თავისი სახალხის ეგრეთ წოდებული განსათკები გვაქვს პრინციპში და თავაკები რა, ყველა ზომის და ყველანაირი. და ვიცი, ასეთი ექსპონური რა ჩარტო იყო განხორციელებული. მეგონი სწორი გამგები, ასე ვთქვათ, პრინციპში გაიგებს ჩემი მაზრს, რაც გამოვიტანო, მაგრამ მიმართულება მექნება მხოლოდ მხოლოდ ერთი. აი თვალისწინათ ის რომ ხარისხო ინსტრუმენტის ხარისხიანი ინსტრუმენტით კეთდება მხოლოდ მხოლოდ ის ხარისხიანი სამუშაო, გაითვალისწინეთ ეს დამკვეთებმაც და გეცოდინებათ ის, რომ ყოველთვის პრინციპში თქვენი წარმატებული ეს პროექტები არის უშუალოდ მე თუ შემეკითხებით დამოკიდებული და დაფუძნებული ზუსტად აი ამ არსებული პრინციპში პრინციპებზე. კეთილი და პატიოსანი მომავალ შეხვედრამდე კიდევ ერთჯერ მაპატიეთ წენა არავისი ფაქტორად პრინციპში არ გვინდა ჩვენ. მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი ასე თქვა სპონტანური ჩართვა არ არის. მინდა განვიხილო ეს სიტუაცია რა მიმართულება ასე ვიტყოდი მე პრინციპში ის რასაც ჩვენ ვძახით მიმართულება ყოველთვის მიმართებაში უნდა იყოს პროფესიონალიზმისკენ მოწადინება უნდა გქონდეთ იმისი უნდა საკუთარი სფეროს ფანატიკოსებიც უნდა იყოთ აი პრინციპში არ შევიქებთ თავს აი ეს ვახორციელი ჩვენ პრინციპში ასე ვთქვათ თარმინდულად მოზადება ხდება ეგრეთ წოდებული სერიოზული ობიექტი გვექნება წინ ველოდება აი ეს არის ეგრეთ წოდებული ის როდესაც მეკითხებიან ყოველთვის რა რას წარმოადგენს თანამედროვე თანამედროვე წყობაში არსებული ეგრეთ წოდებული სატექნიკური არმატურა, ფურნიტურა, დეტალიზაცია. აი განვიხილოთ კონკრეტულად თუნდაც დავიწყოთ ბოილერის მომსახურებიდან პრინციპში ეგრეთ წოდებული შვენიერი კუთხოვანი ეგრეთ წოდებული ამერიკანკებით მაპატიეთ სიტყვა, მაგრამ ამერიკანკა უნივერსალური სიტყვა ამერიკანკებით ვინტელები ლატონის 32-იანები, დუპლეტში მოყვება წყლის მომარაგებაში ეგრეთ წოდებული 20-იანები, 25-იანი გვაქვს პრინციპში 2 წალი, 1 წალი, 20-იანი და 2 წალი ეგრეთ წოდებული პირაპირი. ვარ ჩამოყვებით ახლა დეტალიზაციას კონკრეტულად პრინციპში გამიხედოთ აი ეს უმრავლოდ მიმართულება ეგრეთ წოდებული. ბრე საკვირდებით ხო? ძალიან ხშირად მეკითხებიან რა უნდა იყოს, ხარისხიანი უნდა იყოს. სატექნიკური არმატურა ყოველთვის უნდა იყოს ხარისხიანი. აი აკვირდებით ხო? მე მგონი არა ავთხსავთ, არ ვიგონებთ. არაფერს ეგრეთ წოდებული ავტომატიური კლაპანი, ეს არის ავტომატიური კლაპანი და არა სერვოპრიოდი. ნუ ხანდახან პრინციპში წარმოხდება ხოლმე ეს ტერმინოლოგია, არა სერვოპრიოდი არის ტრიალება და ეს არის კლაპანი. აი ამის საშუალებით ეს არის ეგრეთ წოდებული აი სამსრულიანი. სამსრულიანი ეს საუკეთესო არის მე თუ შემეკითხები თავის კლასიფიკაციაში ჰერცის სამსრულიანი გამანაწილებელი კლაპანი, რომელიც აი ამ თავზე ზუსტად უყენდება ეს კლაპანი. მითითებას იღებს აი აქედან. მადლობა პრინციპში მინდა გადაუხადო ამ შემოთავაზებისთვის ჩვენ პარტნიორებს უყანას, თარმინდულად ახლა არ ჩამოყვები და ისინი მიხვდებიან დიდი რესპექტის უყანას. ეგრეთ წოდებული რადიო თერმოსტატი, რომელსაც ვაყენებთ სივრცეში, იღებს მითითებას ეგრეთ წოდებული ეს სალიმოიდური კლაპანი, აწובה ეგრეთ წოდებულ თავს, სამსრულიან გამანაწილებელ კლაპანს. ამით ხდება რეგულირება ტემპერატურის, ცვალებადობა, კონტურებში განაწილება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. უკუსარქველი ეს ყველაფერი ლატონის უნდა იყოს, უნდა იყოს საუკეთესო დეტალიზაცია მე თუ შემეკითხებით ჰერცის ეგრეთ წოდებული ფიქსირებადი ტემპერატურის შვენიერ თავის კლასიფიკაციაში ხედავთ ხო ხარისხი დონე თან ტემპერატურის მაჩვენებელი თან დონე თან სიამოვნება ეგრეთ წოდებული პრინციპში ტემპერატურის მაჩვენებელი გრადაციით თან ვაწარმოებთ მიმართულებას თან გვაქვს ტემპერატურა ფიქსირებადი ამაზე უკეთეს რამის მოიგონო ეგრეთ წოდებული რადიატორის თავაკები ეს თავის თერმოსტატიკული თავაკებით ამითაც ხდება უშუალოდ რადიატორზე ტემპერატურის რეგულირება შვენიერი მოგონება არის TM-ის მე თუ შემეკითხებით არის ბრენდი შვენიერი რესპექტი კიდევ ერთჯერ პრინციპში ჩემს პარტნიორებს ეგრეთ წოდებული დამცავი კვანძები არის ეგრეთ წოდებული რედუქტორი წნევის ერთი დიამეტრი მეორე დიამეტრი საჭირო არის დიდი რესპექტი კიდევ ერთჯერ გაიგებს მეგონი სწორე
განსწორებდეს ორი განგებიჯდება. ეგეც წოდებული გასიჭელ გიდროუდარა, ანუ გიდროუდარების გამაბათილებელი. ამას წარვიგონებთ, ხო? ზღაპრებს, აი, ხელში მაქვს, არ გიგონოთ რაღაცა ზღაპრები, ეს არის აუცილებელი დეტალიზაცია თანამედროვე. Parametrowe ცხობაში წყლის მიმართებაში ანუ წყალგამანაწილებელი წყლის გამანაწილებელი კვანზებში ეს არის აუცილებელი კვანზი. Მოყვებით ამიტომულად ეს უკვე კომპლექტაცია პრინციპში არის მოყვებული ანუ ხარისის რაოდენობის და მიხედვით კომპლექტაციას მოყვება ეგრეთ წოდებული აქვს დარაჯი თავისი ავტომატური კლაპანით Wi-Fi მართვადი პროცესით smartphone-ის საშუალებით გეძლევათ ყოველთვის საშუალება მართო თქვენი საცხოვრებელი ფართი მიიღოთ ის განგარში მეტად დაიფაროს მაგრამ მაინც პრინციპში დაცული იქნება ყოველთვის აი ამ ხალხს საწყობი ხელსაწყოთი დეტალიზაცია გეტება შემოსული კვანზე წყლის მიწოდებაზე ავტომატურად იგეტება გაჟონის შემთხვევაში ეგრეთ წოდებული ограничение обратного потока უკაცრავად მაგრამ ხანახა რუსული წარმოცდება ხოლმე და ამაში არ მიცხინოთ ეს არის ეგრეთ წოდებული ანუ ограничение მიმართულება არის უფრო ხშირად ვიყენებთ ამათ იმ სიტუაციებში სადაც აუცილებელი არის კონტროლი იატაკის გათბობაში ნაუშოთ რო საერთჯდება შემრევი კვანზი და ამ თემაშია მიხვდება ამ ტერმინოლოგიას ასნიშნავს არის რეგულირებადი ორხები ანუ ეს არეგულირებს ტემპერატურას სივრცის ტემპერატურას ეს უშუალოდ იმ წყლის შენსავლის სისტემაში რაც იქნება ანუ ორმაგი დაცვა წყლის ტემპერატურა პლუს დიფერენციალური ტემპერატურის მართვა ოთახში შენერ მოწყობილობა მისი ხარაქტერისტიკა ანუ მონაცემები ტექნიკური თვალსაზრისით რომ გამიხილოთ ეს არის ეგრეთ წოდებული კავეის გამტარიანობა შესაბამისი არის რომ გამოვიყენოთ ჩვენ იატაკის კონტურებში დაუშვათ ერთი რომელიმე კონტურის თუ არა პრინციპში ჩვენ სამი კონტურის საშუალებას გვექნება ამით გამოვიყენოთ შემრევი კვანზის გარეშე ჩვენი რმოგონება ჩვენი რმოწყობილობა ესო შეიძლება დეტალიზაციას ფასონები სატექნიკური ფასონები თანამედროვე დონეზე მე ჩემი კითხვით უნდა იყოს ზუსტად ასეთი ხალისის უნდა ქონდეს სიამოვნებაც უნდა ქონდეს სტატუსის უნდა ქონდეს და ამაში უკვე ხართ თქვენ ხო ხართ და ხართ პროფესიონალებს ეხება ეს თემატიკა დარწმუნებული საკუთარ თავში 100%-იანი და ამითაც იქნება დარწმუნებული თქვენი დამკვეთები იმიტომ რომ არსებული ფასონები არის ზუსტად ის რაცა სული ამ სიტყვის მნიშვნელობით სიამოვნება გამოდივართ ახლა ხელსაწყოებზე თანამედროვე კიდევ ჯერ გავიმეორე ბრასოვნა იყოს პრინციპში მაგარი ფასონები ხარისხიანი ფასონები ხარისხიანი ხელსაწყოებების გარაშე ამას ვერ შექმნით რასაც ვიყენებ ჩვენ სისტემაში ყოველთვის არის უკვე მიმართულება თანამედროვე წყობაში ვივიწყებთ ნელ-ნელა მიდის უკვე პრინციპში ბარდება ისტორიას ეგრეთ წოდებული პპერ ეპოპეა გადავდივართ უკვე საწმეხ სისტემაზე სადაც არის 100%-იანი გარანტია მიმართულება ხარისხი დონე აი ამის მომენტით ვახორციელებთ ამას შვენიერი საპრესო ინსტრუმენტი საწმეხი ინსტრუმენტი თავის დავაკებით ამაზე ქონა მე უკვე ვიდეო დადებული გადმოდივართ არ გიგონოთ ხა პპერზე შესაბამისად ჩვენ პპერს არ გაუბივართ მაგრამ მხოლოდ ამ მხოლოდ ხარისხიანი გადაბმა ხარისხიანი ინსტრუმენტით ფიქსირებადი ტემპერატურის მაჩვენებლით სხვანაირად გამორიცხულია 1 2 3 4 5 თვლებით გამოწევა და ეგრეთ წოდებული ტაკება არ მიცხინოთ ამ ტერმინოლოგია ზუსტად ასე უნდა ვიყენოთ ვიღენეთ ვიღებთ იმ შედეგს რასაც გვია ყოველდღიური 5 6 7 და 10 დარეკვაც შემოდის ყოველდღიურად გვიშველოთ ჟონავს წყალი ხო და აი მიაქციეთ ყურადღება ამას ჯერ ესეთი ხარისხიანი მასალა უნდა იყოს PPR თუ კი ამას უკვე კიდევ ხელს და აუცილებლობის შემთხვევაში მხოლოდ ხარისხიანი გადამახორციელდება ხარისხიანი თავაკებით ხარისხიანი მასალით ხარისხიანი დეტალიზაციით და ხარისხიანი ინსტრუმენტით სპილენში ძამში რომ მეკითხები ამას არ გაუბივართ გვექნება ამის პროექტების პრინციპში დამას უკვე ცლათი ხილავ თქვენ ობიექტზე იქაც აუცილებელი არის ეგრეთ წოდებული პრინციპში ეგრეთ წოდებული არა ხარისხიანი დეტალიზაცია იყოს რა თქმა უნდა ხარისხიანი მასალით და ეგრეთ წოდებული ეს პრინციპში ფასკან ვიცა თემაში პრინციპში მიხვდება იმას რაც ნიშნავს ეს ტერმინოლოგია ფასკის მოხსნის შემთხვევაში უნდა გაიწმინოს აუცილებლად სპილენში ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება საჭირო უნდა იყოს ხარისხიანი მასალა შემდგომლის უნდა იყოს აუცილებელი ხარისხიანი ტემპერატურის მაჩვენებელი უნდა იყოს შესაბამისი სანაც უნდა ექვემდებარებოდეს თავაკი უნდა იყოს რეგულირებადი ეს აუცილებელია ფიქსირებადი ყველაფერი ხარისხი დონე არ ბლატავთ ეს ასეა ეგრეთ წოდებული ტისკი ანუ საჭირო ხო მაგიდაზე გამალაგებთ არ დაბივართ აკეთეთ მილები არ გვიჭერავს ხელში უნდა იყოს ფიქსირებადი და ამიტომ შედუღებას ვაკეთებთ ხარისხიან დონეზე ის რასაც ქვია 100%-იანი გარანტია ესეც აი ეგრეთ წოდებული პრინციპში დამუშავებადი ყველანაირ თავაკები გვაქვს ამაში იქ სადაც მიუწვდომელი ადგილია მეთუმეტეს მიღებულია და მეთუმეტეს 100%-იანი შედეგი იქნება აქ ამაზე კიდეც ქონა მე ვიდეო დადებული სხვადასხვა თუ გავსვით აუზის შემთხვევაში როცა არ გვაქვს იმის საშუალება რომ შეწუდეთ ციხრმაში ეს გამოიყენება საუკეთესო ნახეთ ამ ხელთ ამ რამდენი თავაკები ყველანაირი გადამყვანი ეგრეთ წოდებული ციხრმისეული შესვლა დამუშავება
იმ თავაკის და შემდეგ უკვე საქმეში მოდის უკვე აი სპილენძის ეს ასე თქვა პრინციპში ასე თქვა რა გამაცხელებელი ეგრეთ წოდებული თავისი ფასუნკით პრიპოე ფლუზი უგასავად მაკარაში მაგნატოვილი მაგრამ სპილენძის შემთხვევაში ეს არის აუცილებელი უნდა იყოს პრიპოე და უნდა იყოს ფლუზი მიღებული სტანდარტით ბევრჯერ იყო ამაზე კიდე მსჯელობა რომ კი ბატონო წყლის მომარაგება წყალმომარაგებაში არის ერთი ფლუზის გამოყენება სადაც ტყვიანარევი არ უნდა იყოს ეს აუცილებელი არც ცინკი არ უნდა იყოს იქ არის მხოლოდ ხარისხიანი ვერცხლნარევი ეს ფლუზები არსებობს პრიპოების არის შესაბამის დონეზე. გვაქვს საქართველოს სხვადასხვაის, ეს არის საბლატაო თემა 21 საუკუნეში მითუმეტეს. აი ასე ხდება ჩვენი მომზადება ობიექტისთვის. ემზადებით იმას, ხარისხიანი დეტალიზაცია, ხარისხიანი ინსტრუმენტით, შესაბამისი დონეც და ხარისხის გვექნება დასრულების ეტაპზე, ამასაც ცოტათი ხელავთ თქვენ. გეთრება პატიოსანი, ასეთი ამასეთო პრინციპში ინერციული თუ დავარქვათ ამას ინერციული პრინციპში ასე გადაღება იყო, გადაღება ჩართვა იყო. მიახცეთ ამას ყურადღებას, ჩვენ ამას ვახცეთ ყურადღებას და ვანიჭებთ უპირატესობას ხარისხიანი. მასალა ხარისხიანი, დეტალიზაცია, ხარისხიანი ინსტრუმენტი, შესაბამისი შედეგი. მომავალ შეხვედრამდე ყველას გისურვებთ მიიღოთ ის ხარისხიანი და მიმართულება ქონდეთ ყოველთვის სტანდარტებზე, დონეზე. ამას ვერსად ვერ გაიხსევით, ეს უნდა იყოს თქვენთვის აქციონი.